ზაჯამრთელო ლოცვას ვითხოვ კურნებითა მრავალ გამით. სურს მიზეზი აღმოფხვრა და შედეგიცა გაქრეს ამით. მფარველებმა მომცეს ენა ზერუს წყაროს წყლისა ზადარი, რომ გაწმინდოს ყველა ისხე, ვისაც ასურს ფრენა ჟამით. გავხსენ ხერხემალის არხი და ფერები ვასხი გამით. ის ფერი გაიშალა, აღვავილდა როგორც ვარდი, იმას მოჰყვა მუქი ლურჯი, ზღვისა ფერი, არსადარი და გონის თვალს გადავაძრე რიდე მფარი, ვტეხე კარი და ავანთე აჯნას ჩაკრა გაახილა გონმა თვალი. მერე ქვევით ჩავუღევი, ყელთან დამხვდა ფირუზ ქალი, ყელზე და ყულფი დაედო და გადეკეტა გულის კარი. ხოდა ყულფი გამოვხსენი, შევამტვრიე იგი კარი, აღვადგინე ვიშუთხა და ცისფერ ალით ვკურნე ტანი. მერე გულის ჭას ჩავედი, მე იქ დამხვდა მყრალი წყალი, ენით სანთელი ავანთე და დავაშვრე გონით მყრალი. გავანათე გულის კუთხე, სულ მაშვებით აღო კარი და თვალის ჩინს აუწია სანთლის ალმა გონის თვალით და განათდა თვალი, ჩინი, ვაჯამრთელე გული, ტანი. მერე ქვევით ჩავუღევი, ბუხარია სულ ჩამქრალი. შეშა უხვად შევუკეთე ვაგიზგიზე ცეცხლის ალი, ისეთი კოცონი ვანთე ვაბრთღვიალე ეს მზე ჟამით. მერე ქვემოთ ფერი დამხვდა სტაფილოსა შესადარი და იქ მარცვალი ჩავთესე წითელ ფერში გასახარი. მერე ფესვებსაც ჩავძახე, აღვადგინე ის შუა კარი, რომელიც რომ კარიბჭეა წინაპართან მიმავალი. ფესვებს ბლომად ვუსხი წყალი, მადლიერი ვლოცა ქალი. განვკურნე და ფესვ-მაგარი ხემ იყარა ახლად ტანი. ჰოდა ახალ ჟამში იშვა ახალი ხე ტან-ნაყარი და საჩინოდ განიკურნა ფესვი ტანი ზრო ამ ჟამით, სწორედ ჟამით.